ფარავნის უღელტეხილზე მოძრაობა გაიხსნა. კოდა ფარცხისი მანგლისი წალკანი ნუწმინდის საავტომობილო გზის ტიკმანტაჟის მონაკვეთზე მოძრაობა ორდღიანი გაწმენდითი სამუშაობის შემდეგ აღდგა. გიორგობის დღესასწაულთან დაკავშირებით მოქალაქებს საშუალება ექნებათ ნინოწმინდის მიმართულებით მოკლე გზით იმგზავრონ. აღნიშნულ გზაზე ავდრის გამო დაიკეტა მოძრაობა, როდესაც გზის ეს მონაკვეთი იკეტება ამინდის გაუმჯობესებამდე. ნინოწმინდის მიმართულებით მოძრაობა ხაშური ახალციხე ნინოწმინდის გზაზე ხორციელდება. აღნიშნული მონაკვეთი ხასიათდება ძალიან ძლიერი ქარით, ნამქერებით და მოსახლეობის უსაფრთხოების გათვალისწინებით საავტომობილო გზების დეპარტამენტი იძულებული იყო, რომ აღნიშნული მონაკვეთი ჩაეკეტა. დღეს უკვე, როცა ძელვადიანი პროგნოზი ამინდების დამაკმაყოფილებელია, საავტომობილო გზების დეპარტამენტის ხელმძღვანელობა მიიღო გადაწყვეტილება, რომ აქ მოძრაობა აღდგენილი იქნას.